მან გვაპატია. გვაპატია. მართლა უმერია ხომ იცი შურიძია, მაგრამ მაინც გვაპატია. პატიებას ნომთხოვთ. მე თვითონაც კი არ მჯეროდა, რომ ეს დღე დადგებოდა. შურიძიება შეუძლებლად მეჩვენებოდა. მაგრამ ემასწავლეს მიუღწევლის მიღწევა. შენ სამუშაო დაკარგე. რა უშევს? მეგობრები დაკარგე. იღალატეს, დაგამცირეს. მართალი ხარ. დაკარგე ძალა, უფლება და რეპუტაცია. გეუბნებოდი, დაუძლურდები მეთქი. შენი აღარ შეეშინდებათ მეთქი. არა უშევს ომერ. ეზელ. ფეხებზე მკიდია. თავარი რომ შენ ცოცხალი ხარ. ღმერთისთვის რომ არ კმარა ეს. შენ დაკარგე სიყვარული. ბაჰარი დაკარგე. და შენ? რას არ აკეთებდი ფულის გამო? შენი ფული ახლა ჩემია. უახლოეს მეგობრად მაღიარე. ჯერ ფული წაგართვი, მერე სახლი, მანქანები, სასტუმრო, მერე ცოლი. ეიშანიც წაგართვი, ჯენგის. ეს ყველაზე ადვილი იყო. მას არ უყვარხარ. შვილის გამო გამოყვა ცოლად. ჩემი შვილის გამო. მხოლოდ ჩემ გამო გიტანდა. მე ზუსტად ისევე მოგეკეცით, როგორც თქვენ მომეკეცით. მე ნუმთხოვთ პატიებას, ამათ თხოვეთ. თქვენ მათ შვილი წაართვით. ცხოვრება დაუნგრიეთ. ახლა მიდით და პატიებას თხოვეთ. მიდით. უმერ მე გაიწიალე და მე არ მახსენ. მიდით. მიდით. ჩვენ მოვედით რომ ხოთ რა გინდათ? როგორ უნდა ვთქვა? რწყვენია? ამიტომაც მოხვედით არა? მერტ. ჩვენ დავისაჯეთ. უფრო სწორად მე დავისაჯე. მხოლოდ ღმერთმა იცის რა გადავიტანე. თამამ. გორგი. ესე იგი ბარი-ბარში ვართ. თქვენც მიხვდით ჩვენ რა გადავიტანეთ. არა. რა მეთქვი ჯენგის? რატომ იყურები ასე? რა იყოს მაუალი? სათქმელი არაფერი გაქვს? არაფერს არ იტყვით? ასე ისხდები ჩუმად. ასე? შველა. დედა. ნეტავ ხედავდი ამათ. რატომ მოხვედით? პატიების სათხოვნელად. მე რა გთხოვეთ? ზემუმთეს ჩვენ. თვალებში მიყურე. ზემუმთეს ჩვენ. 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 რას გაჩუმებულ ხარ ჯენგის? რა უნდა ვთქვა? მაინც არ დამიჯერებენ. ამ სახლში მე არავინ არ დამიჯერებს. დამიჯერებთ? რა შეიცვლება იმით, მუხლებზე თუ დავდგები? თუ ვიტყვივნანობ მეთქი, რა შეიცვლება, ალი? გონია დაიჯერებენ? ჯენგის. დაიჯერებთ ამას ზიამუნთას? მე მიყვარდა თქვენი შვილი. მიყვარდა, მაგრამ სხვა არჩევანი არ მქონდა. დაიჯერეთ? დეიდა მელიჰა.
თქვენ ჩემთვის დედაზე ახლობელი იყავით. მე ერთ ძმაო შენს თვალებში ომერს ვხედავ. მარტ. შენს თვალებში ომერს ვხედავ მერტ. მოკლავ, მოკლავ. მერტ, მერტ. ჯენკის გაგიჟდი? მერტ. მარტ. ზაულ. გეყოფა. დიდი მადლობა ჯენკის. ალი. ზაულ. დიდი მადლობა. იქიგა. ოჩაღრო მოხედით. როგორ ბედავთ თვალებში, როგორ უყურებთ ჩემს პატიო სანქმარს, როგორ ბედავთ სინანულის გამოხატვას, პატიების თხოვნას. ვინ ხართ ჩემი შვილი, რომ გიყვარდეთ? ოჩა, რამდენი წლის შემდეგ რომ მოხვედით და ნამდვილი სახე გამოაჩინეთ? გველებო. დედა მელიხა, მე მოკეთე კმარა, გაეთრიეთ ჩემი სახლიდან. ციხიდან რომ გამოვედი, პირველი რაც გავაკეთე, პისტოლეტი ვიყიდე. მინდოდა ორივე მომეკალით. მერე რატომ არ დავხოცე? ვერ შევძელი. თქვენ ხომ ჩემი საუკეთესო მეგობრები იყავით. ამის დავიწყება ვერ შევძელი. თქვენ როგორ დაივიწყეთ ეს? როგორ? როგორ დაივიწყეთ? ომერ, ნუ მეძახი ომერს. სად არის ომერი? სად ხედავ ომერს? სად არის? თქვენის ეზელა დაქციეთ და ეს ყველაზე დიდი ბოროტებაა. ჩვენ არ გადაგვიქცევი ხარ? შენ გაჩვენდი. როცა ბაჰარი მოკვდა ალი, მეგობარო, იმ დღეს მეხვდა. შენ თვითონ მითხარი ეს ალი. ჩემში აღარ დარჩა ომერე. შენ მართალი იყავ. ვისთვის უნდა ვიზიო შური? შურის ძიება სერტილი დაესვა. ხავს დაგვანებებ? დაგანებებთ ჯენგის. თქვენ თავისუფლები ხართ. რას გეუბნებოდი? თავისუფლები ხართ ყველაფრის თავიდან დასაწყებად. ხვდებით რას გულისხმობ? აქამდე თქვენ არ ცხოვრობდით. ეს თქვენი რაიონი აღარ არის. თქვენი კაზინოები აღარ არის. საყვარელი რესტორნები, ნაცნობი ქუჩები, ყველაფერი დაკარგეთ. ეს ყველაფერი აღარ არსებობს. ტეფო. ის შენი მეგობარი გახდა, ასე არ არის ალი? ტეფო აღარ არსებობს. თქვენი უწინდელი ცხოვრებიდან არაფერი აღარ დარჩა. აი რას ნიშნავს თქვენი თავისუფლება. შევთანხმდით? ესე იგი, თვალი თვალის წილ. შევთანხმდით? მოიცადე, მოიცადე, რაზე შევთანხმდით? ეს ის არის, რასაც მე ვფიქრობ. შენ რა გქონდა? ოჯახი ყავდა? აღარ ყავს. ეიშანი ყავდა? მას ვეღარ ნახავ. შვილი ყავდა? აღარ ყავს. ასე არ შეიძლება, ასე არ შეიძლება. ჯანს ვერასოდეს ვეღარ ნახავ. ვერასოდეს. არა, ესა, შენ ამას ვერ გაიგებ. ოღონ ჯანს დაანებე თავი. ასე არ შეიძლება. ეს უსამართლობა. უსამართლობა? მე შვილი მყავს. ციხეში ვიჯექი და არ ვიცოდი, რომ შვილი მყავდა. უსამართლობა არა? თანაც როგორი რომ იცოდე? მომისმინე რა უნდა გითხრათ. მართალი ხარ, ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ გეხვეწები, შენ ხომ ჩემნაირი არ ხარ. ჯანი ჩემი შვილია. მე ვზრდიდი. ის ჩემია. ჩემი ჯანია. ჯენგის. მომისმინე, გეხვეწები, ბავშვზე იფიქრე. რა მოუვა? მასზე იფიქრე, იფიქრე. გაუჭირდება. მაგრამ გაუმკლავდება ყველაფერს.
მე შევიცლები. ჯანს დავიმსახურებ. სხვა ადამიანი გავხდები ეზელ. შევიცლები. ოღონდ ამას ნუ იზამ ეზელ. ნუ იზამ. მეც დავიმსახურებ ჯანს. ჯერ ისეთი გავხდები, როგორიც მამა უნდა იყოს. და ერთ მშვენიერ დღეს გულში ჩავიკრავ ჯანს. თქვენ მე ყველაფერი წამართვით, ჯენგის. ახლა მას მე მომცემ. ჯანი, ჩემი შვილია. ხოდა დამიბრუნებ ჩემ შვილს. შევთანხმდით? ომერ. შევთანხმდით? შევთანხმდით. შევთანხმდით. რაც დავიმსახურეთ, ის მივიღეთ. ის მართალია. რა გონია ახლა საწავიდა? რა გულუბრყვილო ხარ, ალი? გონია ჯანთან წავიდა? იცი მას რა სჭირდება? ეიშანი სჭირდება. ეიშანი.